პირველი მარტიდან მიდის 15 ნოემბრამდე. ანუ პირველი მარტიდან 15 ნოემბრამდე არის ის ვადა, როდესაც უნდა მოხდეს ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, პროექტის შემუშავება. ამის შემდეგ კანონმდებლობა უკვე დეტალურად იძლევა ინფორმაციას, რომ 15 ნოემბრის შემდეგ, ანუ 25 ნოემბრამდე ანუ საკრებულო უნდა წარუდგინოს, ანუ გაგზავნოს უნდა შენიშვნები მერიას ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით და უკვე მერია ვალდებულია 10 დეკემბრამდე წარუდგინოს საკრებულოს ხელახალი კორექტირებული ბიუჯეტი და ამის შემდეგ ანუ ვადა არის 31 დეკემბერი, როდესაც უნდა დამტკიცდეს საბოლოო ბიუჯეტი. პირველი მარტიდან ანუ მერის სამსახურები ახდენენ უკვე გასული წლის სამოქმედო გეგმების შეფასებას და შემდგომში ანუ დაინტერესებული მხარეების ჩართულობას. ის პრიორიტეტები, რომელიც არსებობდა მანამდე, რამდენად წარმატებით ხორციელდება და თქვა შემდგომი მიმართულება როგორი უნდა იყოს. ივნისის თვეში უკვე საკრებულოს ეგზავნება ეს პრიორიტეტების დოკუმენტის პირველადი ვერსია. და უკვე საკრებულოს შენიშვნების გათვალისწინებით გება პროგრამები. პროგრამები უკვე გულისხმობს კონკრეტული აქტივობებს და ღონისძიებებს, თუ რა უნდა განხორციელდეს პრიორიტეტების დონეზე. პირველ ეტაპზე შევთანხმდით დაინტერესებულ მხარეზე, ანუ რა არის ძირითადი მიმართულება. მეორე ეტაპზე შევთანხმდით რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ეს მიზნები იქნეს მიღწეული, რაც პრიორიტეტების ფარგლებში დაგეგმეთ. და უკვე როდესაც ეს ნაწილი გვექნება შეთანხმებული, შემდეგი შეთანხმება უნდა მოხდეს იმასთან დაკავშირებით, ანუ რა თანხა ჭირდება იმას, რომ ეს ღონისძიებები და პროგრამები განვახორციელოთ, რათა მივახციოთ იმ დასახულ პრიორიტეტებს. პრიორიტეტების დონეზე ხდება საჯარო განხილვები, სადაც ანუ კონკრეტულად უფრო საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან, ძირითადად იმიტომ, რომ ეს პრიორიტეტებზე ვსაუბრობთ, ანუ ძირითადად დაინტერესებას გამოხატავენ საზოგადოებრივი ორგანიზაციები, იმიტომ რომ შესაძლოა მოქალაქეებს თან გვაქვს შეხვედრები, უფრო აინტერესებთ უფრო კონკრეტული პრობლემები, მაგალითად რაღაც კონკრეტული ქუჩის რეაბილიტაცია, კონკრეტული სახლის რეაბილიტაცია და ასე შემდეგ. თუმცა რა თქმა უნდა, ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს აქვს, რომ აი პრიორიტეტების განხილვის ეტაპზე ჩაერთოს, მოისმინოს ხედვა მერის როგორ არის და შემდგომ ანუ შესთავაზოს თავისი მოსაზრება, რომელიც შემდგომ ასახული უნდა იყოს უკვე კონკრეტული პროგრამის შედგენისას. ძირითადად შეხვედრები იყოს საჯარო შეხვედრების ფორმატში იმართება, სადაც ან უკვე კონკრეტულ დაინტერესებულ პირს შეუძლია ანუ დააფიქსიროს მოსაზრება. ასევე იგივე შეიძლება ითქვას პროგრამებსა და ბიუჯეტთან მიმართებაში, უკვე მიმდინარე ეტაპისათვის ჩვენ მუშაობთ ელექტრონული ჩართულობის მექანიზმზე, საბიუჯეტო პროცესებში და პრიორიტეტის დაგეგმვაზე. USAID აფინანსებს ასე ვთქვათ ამ პროექტს, რომელიც გულისხმობს, რომ ანუ შეიქმნება სპეციალური პლატფორმა პროგრამული, სადაც ანუ განთავსდება ყველა ინფორმაცია ბიუჯეტის შესახებ, ანუ გაიწერება სწორედ ეს დროითი გეგმა და უკვე მოსახლეობას ნებისმიერ დაინტერესებულ პირს საშუალება ექნება, რომ ბიუჯეტის განხილვის ყველა ეტაპზე ჩაერთოს და აფიქსიროს მოსაზრება და ასევე მიიღოს უკავშირი კონკრეტულად თქვა ამ შენიშვნასთან თუ მოსაზრებასთან დაკავშირებით, როგორი იყო რეაგირება, რა არის მისაღები თქვა თვითმართველობისთვის, რა არის თქვა რაღაც გასაუმჯობესებელი და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ანუ ბიუჯეტის პროექტის ეტაპზე, ანუ მერია გეგმავს, რომ საკრებულოში გააგზავნოს ბიუჯეტი ანუ 15 ნოემბრამდე და მნიშვნელოვანია, რომ ანუ ამ პროცესამდე იყოს შესაბამისი ჩართულობა უზრუნველყოფილი. ანუ უკანასკნელი წლების განმავლობაში გარკვეული, ასე ვთქვათ, შეინიშნება ანუ დაინტერესების კლება, ანუ თუმცა წელს ჩატარებულმა შეხვედრებმა აჩვენა, რომ ანუ საკმაოდ ბევრი ხალხი მოვიდა, ანუ ადამიანები, მათ შორის საზოგადოებრივი ორგანიზაციები საკმაოდ აქტიურად იყვნენ ჩართულობი, გამოითქვა კონკრეტული შენიშვნები. შენიშვნები იყო სწორედ ჩართულობასთან დაკავშირებით, რომ გასაუმჯობესებელია, გასაძლიერებელია ეს მიმართულება და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ წლიდან ეს საკითხები ცალკე როგორც პროგრამა საბიუჯეტო თავისი შედეგით, კრიტერიუმებით და ინდიკატორებით ცალკე გამოვიტანოთ. მნიშვნელოვანია, რომ არსებობდეს ამ კომუნიკაციის სტრატეგია, იყოს დამტკიცებული და ეს არ იყოს თქვა დამოკიდებული თქვა რაღაც თანამდებობის პირზე, თქვა
პირობითად ანუ რამდენად ეფექტურად თქვათ წარმართავს თქვათ საჯარო შეხვედრას ან ერთ შეხვედრას ჩაატარებს თუ ორ შეხვედრას და ასე შემდეგ რა ეს უნდა იყოს პროცესი ცხადია რაც უფრო მეტი იქნება ჩართულობა დასაწყისში უფრო მეტი შედეგი ექნება მას ბოლოში იგივე კონკრეტულად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ადაპტირებულ გარემოსთან დაკავშირებით გამოითქვა შენიშვნები რომ კონკრეტული ქუჩებთან დაკავშირებით იყო პრობლემა ადაპტირებასთან ანუ სადღაც თქვათ შეიძლება ვიღაცისთვის თქვათ რაღაც 2 და 3 სანტიმეტრი თქვათ რაღაც ქუჩის ბორდიურის მნიშვნელობა არ კონდეს, მაგრამ ეს ძალზედ მნიშვნელოვანია, ანუ გარკვეული კატეგორიისათვის თვითმართველობა უნდა უხსნიდეს მოქალაქეებს, ერთის მხრივ რა არის მისი ფუნქცია, ასევე რა უფლებები აქვთ მათ და როგორ შეიძლება თქვათ იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც მათ აწუხებთ. უფრო მეტი კომუნიკაცია საჭირო ხალხთან, უფრო მეტი კომუნიკაცია საჭირო საზოგადოებასთან, რათა უფრო მეტად დავინახოთ, ანუ რა პრობლემები არსებობს და ის გამოსავალი იყოს ყველაზე მეტად ოპტიმალური. ბიუჯეტი არის, ანუ გადასახადების გადამხდელთა ანუ ასე ვთქვათ ფულისგან შექმნილი ასე ვთქვათ საჭიროებების ნუსხა, ანუ რესურსს ვიღებთ ჩვენ გადასახადის გადამხდელებისაგან, რომელიც ასევე საზოგადოებას უნდა მოახმაროთ. უმნიშვნელოვანესია, რომ ეს იყოს საზოგადოების საჭიროებაზე მორგებული და რაც უფრო უკეთესი იქნება ჩართულობის პროცესი, შესაბამისად უკეთესი იქნება შედეგი და მით უფრო მეტად იქნება ის საჭიროებებზე მორგებული. მნიშვნელოვანია რა შედეგი ექნება ამ პროგრამას, ანუ რა დადგება ამ პროგრამის განხორციელების შედეგად. მნიშვნელოვანია რომ საზოგადოება მიცოდეს როგორ შეაფასებს ამ შედეგის ეფექტიანობას, როგორი კრიტერიუმებით და ასე შემდეგ. ეს უნდა იყოს საკმაოდ კაფეოდ გაწერილი, რათა არც თვითმართველობას თქვას გაუჩნდეს იმის ასე ვთქვათ, საშუალება რომ რაღაცა ინტერპრეტირება მოახდინოს ამაჩვენებლებით და უფრო საზოგადოებასაც უფრო მეტი ბერკეტი ქონდეს კონტროლისათვის, ანუ რაც უფრო გამჭვირვალე იქნება პროცედურები, შესაბამისად ჩართულობა უფრო მეტად იქნება უზრუნველყოფილი, რაც უფრო ჩართულობა იქნება უზრუნველყოფილი, ცხადია უფრო მეტი ანგარიშვალდებულობა იქნება, ასე რომ ანუ ერთმანეთთან არის ეს დაკავშირებული.